Sahelit amami sata, dadi sata, dasuri sata, tvidi sata. Chuen tan ars merti. Olas mogilotsaps. Tadris kurtkhevas. Tadaresa aghtis sakhli. Sadats sakhto madli gardamodis. Sadats 7 saidumleba aghesuleba. Sadats kurtkhevis shemdeg Parveli Angelozi evlineba tadars da itsavs mas. Dhevandel dghes chven vaxsenet sami didi mgdemtavari da dghesastaulot matxenebas. Martlats saotsaria rom ai dhevandel dghes chven davamtkhvie tadris kurtkheva am sami didi mgdemtavris xsenebas. Ეს სამი დიდი მღვდელმთავარი, მათ რაც მნათობნი არიან, სოფლიოს მნათობნი. Ჩვენ ახლა ცალცალკე ვერ შევეხებით ამ სამი მღვდელმთავრის ცხოვრებას, მაგრამ განსაკუთრებულად აღვნიშნავთ მათი ცხოვრების მნიშვნელოვან მოვლენებს, როცა მათ დიდი სასწაულები აღასრულეს. ბასილი დიდი, რომელიც გამორჩეული არის განსაკუთრებულად იმით, რომ მან მრავალი ნაშრომი დაგვიტოვა ბერებისთვის, მონოზნოებისთვის, სულიერი ცხოვრების შესახებ. Და განსაკუთრებით მე მინდა აღვნიშნო ეს ის პერიოდია, როდესაც იულიანე, იმპერატორი იულიანე განუდგა მართლმადიდებლობას და გადაწყვიტა, რომ ისევ წარმართობაში დაებრუნებინა იმპერია. Და მან ყველანაირ ხერხს მიმართა. Და მაშინ, როდესაც ის სპარსელების წინააღმდეგ წავიდა სამძოლელად, რომ იქიდა რომ დავბრუნდებიო, მეო შენო პასუხს გაქცემო. Და რა არ მოეწონა, როდესაც შეხვდა მეფეს, ქერის პური მიუტანა და ის მიართვა. Და ეს უკადრისა იულიანე განდგომილმა, ამის გამო მეო ავგვიო ამ ქალაქსო და საერთოდ მართლმადიდებლებსაც გაუსწორდებიო. Და ვასილი დიდმა გადაწყვიტა ელოცა ღვთის წინაშე და ღვთისმშობლის ხატთან ხელაპრობით ლოცულობდა, რომ აერიდებინა ეს განსაცდელი. Იმას კი არ ლოცულობდა, რომ არ დაბრუნებულიყო ის ცოცხალი, არამედ აერიდებინა ეს განსაცდელი. Და აი ამ დროს ღვთისმშობლის ხატის გვერდზე იყო დიდმოწამე მერკვირის ხატი. Და ლოცვის დროს მერკვირის ხატი გაქრება იმ ხატიდან გამოსახულება და სულ რამოდენიმე ხანში, როდესაც ის ლოცულობდა, სისხლიანი მახვილი დაბრუნდება და ისევ განცხადება აი ამ ხატზე. Და თქვენ იცით, რომ აი ამ ბრძოლის დროს უფრო სწორად შვიდად იდგა მისი ჯარი. ბრძოლა აღარ მიდიოდა, უკვე ზავზე იყო მოლაპარაკება. იულიანე განგომილთა, რომ იგრძნო, რომ დამარცხებული იყო სპარსეთის მეფე და ზავზე დათანხმდნენ. Და აი მოლაპარაკება მიმდინარეობდა და აი ამ დროს უხილავმა ძალამ განგმირა ის. Და მე იმ დროის ისტორიკოსების მიერ წაკითხულს კითხულობ და წერია იქა, რომ მართლაც ვერავინ ვერ დაინახა, არც მტრიდან იყო ეს ნასროლი, არც ხილულის ძაღლა არავინ არ იყო. რეალურად რო ვიღაცა დაინახათ და იქ წარმოიშვა ასეთი საუბარი, რა თქმა უნდა უკვე გარემოცვა იყო წარმართული იულიანე განდგომილის და ამბობდნენ, რომ დემონმა განგმირაო. დემონმა როგორ განგმირავდა დემონი, როდესაც ის დემონის მსახურებაში იყო. Და ქრისტიანებმა აღიარეს, რომ ეს იყო უხილავი ძალა, ან მთავარანგელოზი, ან ზეციური ძალით მოხდა მისი განგმირვა. და თვითონ განგმირვის დროს ასეთი სიტყვები წარმოთქვა: შენ გაიმარჯვე გალილეველო. Და საოცარ ის არის, რომ სწორედ ბასილი დიდმა ნახა ის, თუ ვისგან განიგმირა იულიანე განგმირი. ეს იყო დიდმოწამე მერკვირი. აი ესეთი ძალა ჰქონდა წმინდა დიდმოწამე, წმინდა ბასილი დიდს. თქვენ იცით, როდესაც ის დაავადდება, მას მკურნალობდა ეროვნებით ებრაელი და განსაზღვრული იყო, რომ ის მალე გარდაიცვლებოდა, მალე აღესრულებოდა. Და ბასილი დიდმა უთხრა, რომ არაო, მეო კიდევ ვიცოცხლებო.
Mașin tu șen șezele boru, kide i coțhlo. Tu gmertma daușo eso. Meo vilsmunebo Iesu Hristesu. Ta martlats imis gamo ro erti adameni gadarcheniliqo man upro metxans i coțhla. Vinem ekima ganusazura Basilidits. Ta amis shemdeg martlats es ebraeli irtsmunebs Hristes da moinatleba. Sva mravali magalitis moqvana sheidzleba Basilidita. Rațe e chebat, minda Grigor Ftismetro, ci țarmășobit, Kabadoki Daniko, da Varau Dobero, mis cartelurit omidaniko, țarmășobit. Rametul mas, ucvarda poezia, sauda lexeps, sulier lexeps, da mis horebașit, casa cu trebuni, nici nu l-o bisisaris rom, rodesat, secresia și șpotiat, da, da, tvenicit rom, es. Voulenebi, oltuși cu eclesiași, oltuși cu nen. S-a scădit adginebulim schemsni. Arak etilim schemsni, arame s-a scădit adginebulim da. Și potirom, argamoețui eclesiași, gadadga, s-a patriarhot ahtidan, Grigori Ftismetveli. Tați avida da, și dat ganagdot horebat avis kalakshi. Iserom, es udurtinuela datova. Es aris Udi desi girse vadamiași, es aris didi sulierba. Daftis metvele eco da imis gamo roman mravali, saftis metvele shromebi dagvitova. Ganmartebebi mokca, tsvina samebi sva mnishnolovani, stavlebebi dagvitova, da ai soret es girseba roman, tavisuflat datova, da eklesiis mshvidobisatvis da ertobisatvis gaaketa. Man eseti mnishnolovani gadatsvetileba miigo. Kholo ra sheekheba Ioane Okropirs, es aris martlats didi mudemtavari, gamurcheuli mudemtavari, mudemtavarta shoris, tu tken kitkhulobt mis shromebs, mis stavlebebs, zalyan akhlus aris, zalyan ai sheidzleba itkvas rom is suli tsmindit laparakobda, amito utsodes Okropiri, rom misi bageebidan okro modioda. Me am ocros mnishnolobas sazroam imit rom mas adamianebi advilat ghebulobden mis natkvams advilat tsvdeboda misi natkvami morzmune mrevlis guls surs dakhedan gamomdinare mas Okropiri shearkves da mashin rodesats Ioane Okropiri imdenat martlis mtkmeli iqo rom is amkhelda dedopalsats da tkvenici dedopali Evdoksia romelvits amkhila Arastorii ცხოვრების გამო, ამხილა იმის გამო, რომ მან თავისი კერპი დადგა ეკლესიასთან ახლოს და ზეიმებს აწყობდა. Და იროდიადას შეადარა ქადაგების დროს, აი სწორედ ამან გააღიზიანა ევდოქსია და გადაასახლა წმინდა იოანე ოქროპირი. Პირველი გადასახლების დროს მოხდა უდიდესი სასწაული, მიწა შეიძრა. Და ხალხი შეშინდა და თვით დედოფალმაც Dedopalic mihta rom es iqo misi danashauli Ioane Okroperis gadzevebis gamo mokhda es mitsizura da meoret gadasakhlebis dros kide tsetskhli moedo mtel Konstantinopols daitsva Aiasopis tazari da saotsari is aris rom man gadatsqita rom farulad gasuliqo khalakidan ro shpoti ar shekhneliqo mosakhleobashi imdenad uqvardat Ioane Okropiri mrevs რომ შემდეგში მის მიმდევრებს იოანიტები უწოდეს. Და საოცარი ის არის, რომ ისინი აღარღებულობდნენ საერთო საეკლესიო მსახურებაში მონაწილეობას. Თითქოს და ეკლესიას ჩამოშორდნენ და შემდეგში, როდესაც უკვე იოანე ოქროპირის სულიერი შვილი პროკლე გახდება კონსტანტინოპოლის პატრიარქი, ის თხოვს იმპერატორს, რომ მისი წმინდა ნეშტი, რომელიც კომაში საქართველოში იქნა დაკრძალული, Cada este nebina, tise Constantinopolში. Magram როდესაც ჩამოვიდნენ მოციქულნი რომ წაებძანებინათ მისი სხეული ვერაფრით ვერ დაძრეს მისი სარკოფაგი. Და მიხვდა გულისხმაყო პატრიარქმა პროკლემ რომ აუცილებელი იყო იმპერატორისაგან დაწერილიყო სინანულის წერილი. Და მართლაც როდესაც იმპერატორი დაწერს ასეთ წერილს და შენდობას თხოვს თავისი დედის სახელი თვითონ სწოვ შენდობას და როგორც კი ჩააბძანებენ და წაიკითხავენ აი ამ წერილს ის
თავისუფლად ამოასვენეს სარგოფაგიდან და საოცრება მოხდა მაშინ როდესაც ის კონსტანტინოპოლში დიდმოწამე ირინეს სახელობის ტაძარში დააბრძანეს მრევლმა როგორც ცოცხალს ისე მიმართა რომ დაიკავე შენი ტახტიო და ამ დროს მიცვალებულმა რომ ისე რომ ყველამ გაიგო ასეთი რამ ბრძანა მშვიდობა ყოველთაო თითქოს ჯვარი გადასახა და მშვიდობა უსურვა იქ მყოფთ აი ესეთი დიდი სასწაულები მოახდინეს აი ამ სამმა დიდმა მღვდელმთავარმა ჩვენ დღეს ვაკურთხეთ ჩვენი გამორჩეული მეფის თამარის სახელობის ტაძარი კეთილმსახური მეფე თამარი 18 წლის გახდა მეფე მან პირველ რიგში როგორ დავით აღმაშენებელმა მოიწვია საეკლესიო კრება და მიმართა სასულიერო პირებს რომ თქვენო ნუ მოერიდებითო მდიდრებსო სიმდიდრის გამო არამედ სიმართლე უთხარითო და დაიწყეთ ჩემიდგანო რამხელა თანდაბლობა ამაში ჩემიდან დაიწყეთ ეს ყველაფერიო თქვენო ასწავლიდითო მეო განსწავლიო ყველასო და ხელი ხელს მივცეთო რომ დავიცვათო ჯულიო ჭეშმარიტი მართლმადიდებლობაო რამე თუ ეს არის თავარი ერისთვის და ქვეყნისთვისო აი სწორედ მე მინდა ხაზი გაუსვა რომ დღესაც ეს მნიშვნელობა უნდა იცოდეს ხელისუფლება რომ ჩვენი მომავალი განისაზღვრება მართლმადიდებლობით ეკლესიის სიძლიერით ის ხელისუფლება ებრძოდა ეკლესიას ებრძოდა იმის გამო რომ ძლიერდებოდა ებრძოდა იმის გამო რომ დიდი ავტორიტეტი აქვს და სახელი აქვს ხალხში მეფეები ზრუნავდნენ ეკლესიისთვის მისი სიძლიერისთვის და თქვენ იცით თამარ მეფემ რამდენი ტაძარი ააშენა საქართველოში როგორ უწყობდა ხელსასულიერო პირებს თვითონ კერავდა შესამოსელს და ისე აცმევდა სასულიერო პირებს იცოდა ამის მნიშვნელობა და მე არაერთის მithkwams როდესაც მას ხილვა ჰქონდა რომ დარბაზში შეგზანდება და დაინახავს წყინვალე ტახს და გაიფიქრა რომ ესო მე მეკუთვნისო და როდესაც გაემართება რომ იქ ტახტზე დაბრძანებულიყო შეაჩერებენ და ეთქვენ ესო შენ არ გეკუთვნისო და აბაო სამეფოში მსგავსეო ჩემს მსგავსეო ვინ არისო და მიუთითებენ მის ერთ-ერთ მსახურს რომელიც ფარულად მეფისგან ფარულად კერავდა შესამოსელს და 12 მღვდელს შეუკერა შესამოსელი და აი ეს დამსახურება მიიღო მან აი ამ ქველმოქმედებისთვის და როდესაც ამას გაიგებს თამარ მეფე მან თავისი მთელი ცხოვრების მანძილზე დაიწყო შესამოსლების კერვა თავისი ხელით კერავდა თავისი ხელით ქარგავდა და ესე ემსახურებოდა სასულიერო პირებს აი სწორედ თამარის სახელი განსაკუთრებულად შემოგვჩა ჩვენ ქართველ და არა მარტო ქართველ თქვენ იცით ჩრდილოეთ კავკასიაში ძალიან ბევრ ქალს მიუხედავად იმისა რომ მუსულმანები არიან თამარი ქვიათ სახელი და მათაც იციან თამარის სახელი მისი მნიშვნელობა და ესეთი დიდი მეფე ყავდა ჩვენ ქართველებს ჩვენ აი ამ ტაძრის კურთხევით განსაკუთრებულად ხაზი უნდა გაუსვათ იმას რომ დიდი მნიშვნელობისა დვანში ტაძრის კურთხევა რამე თუ თქვენ იცით რომ აქ ჩვენთან ოკუპირებულია ტერიტორია წართმეული არის ტერიტორია და სწორედ აი ამ მოძმე ოსებთან და აფხაზებთან ჩვენი მტკიცე და შეურყეველი ხიდი ეს არის მართლმადიდებლობა ოსები და აფხაზები რომ ყოფილიყვნენ სხვა სარწმუნოების მიმდევრები ჩვენ მართლაც ხელი უნდა ჩაგვექნია და მართლაც შეიძლება ვეღარ დაგვებრუნებინა დროებით წართმეული ტერიტორია, მაგრამ ჩვენ მტკიცედ წავს, რომ ისევ ეკლესია, ისევ მართლმადიდებლობა ჩვენ ერთ ოჯახში და ერთ სამშობლოში დაგვაბრუნებს. აი სწორედ ამისი კურთხევა, ამის დიდი ნათელი მაგალითი არის, რომ ჩვენმა მტრებმა დაყვეს დაგვაპირის, მაგრამ მათ ის ვერ გაითვალისწინეს, რომ ჩვენ საერთო გვაქვს მართლმადიდებლობა, საერთო სარწმუნოება და სწორედ არის, სწორედ ეს არის ის ხიდი,
ის გზა, რომელიც ჩვენ ისევ ერთობაში დაგვაბრუნებს. Ჩვენ ლოცულობთ ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანისათვის, ლოცულობთ აფხაზებისთვის, ლოცულობთ ოსებისთვის და მსოფლიოში ყველა მართლმადიდებელი ქვეყნისათვის. Მე არაერთგზის მითხვამს, რომ მსოფლიოს გადაარჩენს მართლმადიდებელი ქვეყანათა ერთობა. Ერთობა უნდა შეიქმნას. Ჩვენ მართლმადიდებელ ქრისტიანებს ვერ დაუპირისპირდებით, იმიტომ რომ ისინი ჩვენი ძმები არიან. Ჩვენ ქრისტეში ერთნი ვართ. Ვერ ტერიტორიულად ვერ დაყოფენ და ვერანაირად ვერ დაყოფენ, იმიტომ რომ ჩვენ მართლმადიდებლობა გვაერთიანებს. განსაკუთრებით აი მეფე თამარის სახელობის ტაძარი იმდენად ისეთივე ახლობელია ოსებისთვის, მეფე თამარი როგორც ჩვენთვის. Რამე თუ მას ოსეთის მეფის შვილი ყავდა ქმრად დავით სოსლანი და ის სწორედ ბაგრატიონებს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ოსებისთვის ისტორიულად იმართებოდნენ როგორც ქართველები ისევე ოსები ბაგრატოვანთა სისხლის სისხლი ჰქონდათ მათ მეფეებს და აქედან გამომდინარე ჩვენ თამარმა უნდა გაგვაერთიანოს თამარ მეფის ლოცვა შეგვეწიო ჩვენ ოსებს აფხაზებს რომ ჩვენ ერთად შევხვდეთ უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს რომ მათ უნდა ესმოდეთ მნიშვნელობა იმისა რომ საქართველო არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანა სწორედ აი ამ ღვთისმშობლის წირხვედ ქვეყანაში ყოფი ადამიანები და განსაკუთრებით მართლმადიდებლები დედა ღვთისმშობელს ძალიან უყვარს და ზრუნავს თითოეულ მათგანზე და რა თქმა უნდა ღვთისმშობელი დედა ლოცულობს თავისი წირხვედრი ქვეყნის საზღვრებში აღდგეს საქართველო და იქ მცხოვრები ადამიანები დაელოცოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედისგან. Მერთმა დააგლოცოთ, მერთმა გაგახაროთ. Მე მინდა განსაკუთრებით დავლოცო აი ამ ტაძრის ამშენებელი. Და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყავს ქველმოქმედი ადამიანები, რომელთაც სახარებისეული სიტყვებით მოქმედებენ ქველმოქმედებაში, მარჯვენა რომ გასცემსო, მარცხენა არ უნდა იცოდესო. Და სწორედ აი ეს პრინციპი არის ამ ადამიანებში და მე მათ სახელებს დღეს არ ვახსენებ, არამედ ისინი როგორც შემომწირველი, როგორც დიდი ქველმოქმედი, როგორც დიდი ადამიანები, მინდა რომ დავლოცო და შევთხოვო წმინდა სამ დიდ მღვდელმთავარს, ვასილი დიდს, გრიგორ ღვთისმეტყველს და იოანე ოქროპირის, რომ მათი ლოცვა კურთხევა ეწეოდეთ შემომწირველთა ოჯახებს. Მერთმა დავლოცოს, მერთმა მრავალი სიკეთე გააკეთებინოს და ეს არის მისაბაძი მაგალითი. Ის კი არა რომ ჩვენ აფიშირება გაუკეთოთ, აქვე ხოტბა შევასხათ და დიდება შევასხათ შემომწირველს, არამედ მან ფარულად უნდა გააკეთოს, რამე თუ ეს არის სულიერი საგზალი საიტიო ცხოვრებაში, რომ ჩვენ ამით დიდ ნუგეს მივიღებთ და ამით გადავრჩებით. Თუ ჩვენ ხალხმა დღესვე აქვე ხოტბა შეგვასხათ დიდება, მაშინ ის გაკეთებული საქმე წართმეულია და ის არაფერს აღარ ნიშნავს ღვთის წინაშე. Მერთმა დალოცოს შემომწირველნი, ვინც შრომობდა, ვინც ლოცულობდა, და მე ვიტყოდი რომ ამ სოფლის მღვდელი ბედნიერია იმით რომ ყავს ასეთი კეთილმორწმუნე მრევლი, მრევლი რომელსაც სიყვარულითა სავსე, მრევლი რომელსაც უყვარს სამშობლო. მიუხედავად დიდი განსაცდელებისა, მიუხედავად იმისა რომ ნებისმიერ დროს შეიძლებოდა აქ სროლები ატეხილიყო და ხელი შეეშალათ აი ამ ტაძრის მშენებლობისთვის, მაინც ერთგულად და თავდადებით ააშენეს ეს ტაძარი. დაუდგნენ ეკლესიას გვერდში და ამიტომ მე ვლოცავ თითოეულ თქვენთაგან, თქვენს ოჯახებს და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს, რომ ნამდვილად ჩვენ ერთობა გვექნება ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანთან, ჩვენს მეზობლებთან, ოსებთან, აფხაზებთან და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანთან. ისე რომ მე ჯერავს, რომ აი ტაძრის კურთხევა, ეს არის დასაწყისი საქართველოს გაერთიანების. საქართველოს თამარ მეფე იყო ერთიანი საქართველოს მეფე და სწორედ აი თამარის ლოცვით მერთმა ინებოს, რომ სულ მალე ერთიან ძლიერ და აყვავებულ საქართველოში გვეცხოვროს. მერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არც ერთი. მე მინდა განსაკუთრებით დავლოცო მამა ნიფონტი, რომელმაც მართლაც თავისი ძალისხმევით, თავისი ერთგულებით აი ამ ხეობას და ამ სოფლებს განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდა. და მე ასევე მინდა დავლოცო მამა გიორგი, რომელიც აქ იმსახურებს ამ ტაძარში და
bednieri arian ro qavt aseti erdguli mrevli da gansakutrebit aseve me minda madruba gadaukhado mama Ioanes romnats pirlma daiqo ak lotsva ak urtiertoba mrevtan da ratkmounda qela sasuliro piri tavi sakmes agetebs ertma sadzirkveli gatkhara meore maashena da mesame gumbats jvars daadgams ise rom aiseti ertoba arsebobs ჩვენს ეკლესიაში, ჩვენს სასულიერო პირებში და ყველა თავისას ღვთისაგან მინიჭებულ ტალანტს ამსახურებს ჩვენს დედა ეკლესიას და მის ერთიანობას და მის სიძლიერეს. Ღმერთმა დააგროცო და ღმერთმა მრავალ დაგასწრო.